ავეცოფავ სამყაროს. ყოფი სავგაროც როგორ მიგანდო, რით განუგეშო სულო საბყარო. ეს გული ოხრავს ტანჯვა წამებით, ნუ თუ ცხადია სიზმრის კოშმარი. შეუნდობი და შეუწყნარები, არ წარმოჩინდეს ოღოდ მყოფადი. დათო არახამია. შესაძლოა შეცვლის სკულტანის დისლიციფერი კანუტკა სინდის არსიც მიერ ვერა ჩანაგებს უფრო მეობას იწამს განაგებს სულის სეობას როცა მილეთი ყბეთობს გარშემო უნდა მცირედი მაინც აშენო ხნურში რომ თესლი ამოფწყინდება შესაძლოა შეცვლის დროისთვის